მასწავლებლის სახლში პედაგოგებისთვის განკუთვნილი ახალი დამხმარე სახელმძღვანელოს მასწავლებლის წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. წიგნი მოწვეულ სტუმრებს განათლების მინისტრმა და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორმა წარუდგინეს. სახელმძღვანელო მასწავლებლებს სწავლების თანამედროვე და მრავალფეროვან მეთოდოლოგიებს თავაზობს, რომლებიც პრაქტიკოსი პედაგოგების მიერ არის შემუშავებული. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ პედაგოგზე, მის განვითარებაზე, პროფესიულ წინსვლაზე, კარიერულ წინსვლაზე, საბოლოო ამოსავალი წერტილი ჩვენთვის არის პედაგოგი, რომელიც ქმნის თავის საკუთარ საგანმანათლებლო რესურსს, მასალას. ჩვენი ცენტრი დიდ ყურადღებას უთმობს მასწავლებელთათვის სახელმძღვანელოების დაბეჭდვას, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მათ დაეხმარებათ პროფესიულ განვითარებაში, უკეთესი, უფრო საინტერესო გაკვეთილების წარმართვაში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით კიდევ უფრო გავააქტიურებთ მუშაობას. ჩემთვის ეს რესურსი არის, აი, ერთგვარი გვერდში მდგომი რაღაც ერთი ადამიანი, რომელიც ყოველდღიურად ჩემს პროფესიულ ზრდას შეუწყობს, რა თქმა უნდა, ხელს, იმიტომ რომ ჩვენ ცოცხალ ორგანიზმთან ბავშვებთან გვაქვს შეხება და ეს პირდაპირ მორგებულია მათ ინტერესებზე.